ტირკვილი დაზიანებულია ძალიან. ამაში 3000 ლარზე მეც ვერ გადაგიხდით. მანქანა უნდა ვიყიდოთ რა. სირცხვილია ძმაო, ყველა მანქანით გადის. შენ ეგა თქვი, მაგრამ ფული სად ვიშოვეთ რა? აი რა სურვილი თქვი ძმაო და რაღაცას ვიზავთ რა. და გაქვს მერე რამე იდეა? აუ ჩემი ვაიმე იეს! რა ხდება შენ? აბა რა! რა ხდება? ტირკველი! ჩემი ტირკველი, შენ ძმობას ფიცავ! ტირკველი ბიჭო! ტირკველი, ჩემი ვისი ტირკველი? მენდე. მოითმინე შვილო, მოითმინე. ცოტა გადარჩა. რა არის? რა ხდება? ტირკვილი დაზიანებულია ძალიან. ამაში 3000 ლარზე მეც ვერ გადაგიხდით. და რაც არ არის დაზიანებული, აი ღვიძლი რო ამოვიღოთ? 2500. რო შე ჩემში ხო? ნუ გეშინია შვილო. აღდგენადია, აღდგენადი. არა ძმაო, თირკმლის გაყიდვა არა ის კიდე მაგას მირჩევნია გამნაღმველი ვიყოთ. აუ, გამნაღმველი ბიჭო, იმენა აუ! იმენა ძმაო, ჩემი მეზობელი მუშაობდა, ორ წელიწადში იყიდა სახლი. ძმობას გაფიცებ. შენ ძმობას ფიცავარ. ნუ კი. თედო, თედო. ნუ კი. ნუ კი. ოჰო. ნუ კი. საერთოდ არაფერზე არ ინერვიულო ძმაო, ეხლა მთავარია რომ შენ ფეხი არა იყო მესმის, ისე იმენა ყველაფერი ძალიან მაგრა იქნება რა. ხო და ნახე ეხლა მე წავალ ძმაო. წავალ და ხუთ წუთში მოვალ რა. ძალიან მაგრა მომენატრები და ფეხი არა იყო რა, ერთი სამი წუთი რა. დედო! არა ძმაო, გამნაღველობა მაგარი სახიფათო საქმეა რა. თან სტატისტიკურად ეგენი და რეივერები ძმაო, იმენა ცოტა ხანს ცოცხლობენ. აუ რა ვიცი ძმაო, შენიც ვეღარ გავიგე, მანქანაც მინდა, ისიც მინდა, ესეც მინდა და იმენა ყველაფერი გეზარება რა. აუ ვიცი ძმაო რაც უნდა ვქნათ. რა უნდა? შენ ძმობას ფიცავარ ვიცი. აუ ჩემი იმენა ეგ არის ბიჭო. კაროჩე ჩემი ნათესავი მუშაობდა ძმაო, მაგარ ადგილს გავაზრობინებ. ძმობას გავიგე. ხო ბიჭო, აბა. მართლა შენ. მე მეთქო. ბაზებო და შენი და რაო რა მინდა? რა მინდა? რა მინდაო ბიჭო, რა მინდაო? სად ამაყენე ეს მთელი დღეა? ძმაო, კაციშვილს არ გაუჩერებია ჩემთვის. დამაწყდა ძმაო, 12 სანტიმეტრიაზე ვდგავარ, ფეხები აღარაფრად მივარგა რა. თუ არ გინდოდა რას დგებოდი შენ ჩემისა რა გამიტერა? ეგ არა ვდგებოდი ბიჭო, რა რა ვდგებოდი? სულელი ხარ შენ? მე რა ვიცოდი ბიჭო, შენ რას მოყავდა რა? ჩემი ნათესავი დგასო არ მითხარი? რა გინდა შენ? ხო მოდი აბა დადექი. რა გინდა? ჩემ ადგილას დადექი აბა და მერე რა ველაპარაკ. დავდგები მერე ბიჭო? პატივს აღარ მცემ, იცი შენ? რა რა რაღაცნაირად. ამითი მეფო გაუმარჯოს. თუ ფული გჭირდებათ, იქნებ უფრო მარტივი გზა სცადოთ. ისმენ ძმაო? აი შეგიძლიათ რანკოს დახმარებით სესხი აიღოთ სწრაფად და ჭკვიანურად. ავსებ ერთ განაცხადს. ეს განაცხადი ავტომატურად იგზავნება ბანკებში და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში. ყველა გიმტკიცებს და თქვენ რომელსაც ყველაზე კარგი პირობა ექნება, იმას აირჩევთ. ძალიან მარტივია. ო გაიხარე ძმაო, გაიხარე. კარგად აბა. კარგად ძმაო. რა გაჩხუბებდა აი? თუ სესხი გჭირდება, შეადარე ბანკების და მიკროსაფინანსოების პირობები რანკო ჯიზე და აირჩიე ყველაზე დაბალი პროცენტი. რანკო, დაიბრუნე არჩევანის უფლება.